კურიერში ახლა რეკლამის დროა, პირდაპირ ეთერში სულ რამდენიმე წუთში დავბრუნდებით. Შეხვდი ახალ წელს ახალი მანქანით. Холод кристал бетзе. Итамаше рац гинда да даагрове гатамашебис билетები. Моიგე 10 Range Rover-დან ერთ-ერთი ყოველ მეორე დღეს და Ferrari ფინალურ გათამაშებაში. Crystal Betty, მუდამ ნომერი პირველი. Мокшивда? Gassinje, ახალი სნიკერს კრისპი ხრაშუნა ბრინჯით. ხანდახან რთულია საკუთარი თავის გაკონტროლება, როცა იცი რომ ბედნიერება ასე ახლოსაა. Ორმაგი ბიგმაკი, ის რაც აქამდე არასდროს გაგისინჯავს. დააგემოვნე და გაიორმაგე დღესასწაული. Chemi McDonald's, შეუგვეთე და აგროვე ისე ამოვნე. Აღმოაჩინეთ კოდი კამბების პრემიუმ ნიშნის მქონე შეფუთვაში და გამოაგზავნეთ ნომერზე 91 775. არ გამოტოვოთ მოგების შანსი. თამაშდება 2021 წლის მოდელი Hyundai Accent, 5 iPhone 12, 25 велосипеდი და სკუტერი. 24 დეკემბრიდან 2021 წლის ყველაზე დიდი ფასდაკლება ყველა კატეგორიის ტექნიკაზე Elite Electronics-ში. შეიძინეთ ტექნიკა საუკეთესო საახალწლო შემოთავაზებებით. Saguarelli momenti, saguarelli nagini, vinaris, clovo. Sheukveti rats ginda, chuen mogitan, vinaris, clovo. Gadmozere api sheukvete da chuen mogitan, vinaris. Yeah. საახალწლო აქციები ნოვას მეგაცენტრებში 40%-მდე ფასდაკლება ჭაღების სრულ ასორტიმენტზე. ჩამთვალი როზეტი 2 ლარი და 50 თეთრიდან. აბაზანის საშრობი 99 ლარიდან. გათბობის ქვაბი 1391 ლარიდან. ნოვა გილოცავთ შობა ახალწელს. რამდენადაც არ უნდა გვარწმუნონ, რომ განსხვავებულობა ერთიანობას ხელს უშლის, იმდენჯერ გავაგონებთ მსოფლიოს ჩვენს მრავალხმიანობას. ჩვენ კაცთა მოგვცა ქვეყანა, გვაქვს უთვალავი ფერითა. მრავალგემოვნება იქმნება გაზიარებით, სადაც თავს იყრის ახალიც და ძველიც, თაც და ბარიც, ნაცნობიც და უცნობიც. ჩონგური საქართველოა, სიმები ჩვენ ვართ ყველაო. ჩვენი ცალკეული მოძრაობები ერთმანეთს დაემატება და საერთო ჯაჭვს შექმნის. მიმართულებით იქით საითაც გვეკუთვნის სვლა. რამდენად განსხვავებულადაც არ უნდა ვასპარეზობდეთ, დამოუკიდებლობაა ჩვენი შერკინების საერთო მიზანი. თითოეული ჩვენგანის ერთობა ქმნის ძალას, რომელსაც შეუძლია ყველაფერი, რაც ერთ ჩვენგანს მაინც შეუძლია და შეუძლია ისეთებიც, რაც ცალ-ცალკე არ შეგვიძლია. რამდენიც არ უნდა თქვენ, ჩვენ არ უნდა ვიყოთ ერთნაირები, მაგრამ აუცილებლად უნდა ვიყოთ ერთად. ყველამ გაიგოს, ყველამ იცოდეს, საქართველო აერთიანებს მრავალფეროვნებას. საქართველოს აერთიანებ შენ. დედა! ჩვენ დედებს იმდენჯერ გვესმის ეს სიტყვა, რამდენი ქილა მაწონიც გვაქვს სახლში. ქართული ენდემური დედოთი დამზადებული სანტეს მაწონი უამრავ ცოცხალ სასარგებლო ბაქტერიას შეიცავს და სწორედ ამიტომ საუკეთესოა ჩემი ოჯახისთვის. იყავი დედა, აირჩიე საუკეთესო. ფარმადებოში საბავშვო აქციები დაიწყო. სემპერი, როიალ კომფორტი და ტენერა 30%-იანი ფასდაკლებით. ნუტრიბენის და ჰეინცის ფაფები 2+2 აქცია. ვინის ფაფა, ჰუმანას ფაფა, პლასმონი და ბიოლაინი 2+1 აქცია. სუავინექსის კოსმეტიკა და ბილო 25%-იანი ფასდაკლებით. პამპერსი სპეციალურ ფასად 36 ლარად და 90 თეთრად. სანოსანი, ტობი კრემი და ველედა 40%-მდე ფასდაკლებით. ფარმადებო.
Supermarket Libreში დიდი ფასდაკლების დროა. მხოლოდ 27, 28 და 29 დეკემბერს. ქათამი 6.59, კარაქის ნაყები 4.79, ყავა 4.99, ღვინო 4.99. გვეწვიეთ და დაზუგეთ მეტი. Libre IAPI Supermarketი. Kurieri reklamis shemdeg pirdapir etershi brundeba. Asat iqo akhali ambebi am droistvis kurieri pirdapir etershi dabrundeba 5 saatze tamta gazashvultan ertad. Nakhobis. Saakhaltslo eteris sponsoria Coca-Cola. Ახალი წელი ჯადოს ნურია, როცა ერთად ვართ. Საახალწლო გასართობი ეთერის სპონსორია ავერსი. აჩუქე საახალწლო ემოცია. საჩუქრები ყველა შენაძენზე ყველასთვის. ავერსი გისურვებს ზღაპრულ ახალწელს. ნაწარმოები შეიცავს თამბაკოს ნაწარმის, თამბაკოს აქსესუარის ან მოწყობილობის მოხმარებას. მოწევა ზიანს აყენებს მუცლად მყოფ ბავშვს. მოწევა მავნებელია თქვენი ჯანმრთელობისათვის. სიყვარული და სასჯელი.